ვინ და როგორ ყიდი სიარახს საქართველოში. მთავრობა უკონტროლო სფეროს გაკონტროლებას იწყებს. იარაღის უკანონო დაყიდვასა და ტარებაზე სანქციები მკაცდება. რომელი იარაღის გაყიდვა იქნება დაშვებული და რომელი დაექვემდებარება სპეციალურ კონტროლს. უამრავი კანონია, რომელიც არ სრულდება სამწუხაროდ. იქნება თუ არა აღსრულების პრობლემა, გაამართლებს თუ არა მიზანის საშუალებას. ახალი კანონპროექტის ყველა დეტალის განხილვა დოკუმენტის ავტორთან ერთად. შინაგან საქმეთა სამინისტრო, ოპონენტები და ცივი იარაღით მოვაჭრეთა პოზიცია. ცხელი დისკუსია ცივი იარაღზე. მაესტროელები, დღეს 7:00-ზე.